Да, чуени этери дрезами досроде бар, это когда хвалится у кайх снова чуени этери, да, мы киде верт хваше гахсене, тром, но бисмирт кой интаган сусед как цурули, да, муха тот квени, да, мы киде буле ба, да, мы тот квени сад квели, да, тот кедим шо видо бис, та уи суплевзе, да, демократии изгвердит, чуен кит мо тетер, мо пзандит, я сером задвард, да, чуени дремандели, риетери с полустумари, калбатони асмат трабладзе, მე პირველ რიგში სანამ თქვენთან საუბარს დავიწყებდი, ქალბატონო ასმა დღეს თქვენი დაბადების დღეა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, მშვიდობა, რაც მთავარია და ულევი სიხარული. ყველაზე მთავარ. ისე მეორე მსოფლიო ომი თავდებოდა, მე რო გავიჩინე ამ ქვეყანაზე, ცუდ პერიოდში, მაგრამ მაინც ხო ხედავთ, იყო კიდე შობადობა, იყო ხალხი ფიქრობდა ოჯახებზე, ფიქრობდა შემდეგზე, მომავალზე და ძალიან სასიამოვნო რომ ეხლა ცეკრე იყოს. ძალიან გულიმწყდება რომ ჩემი ქვეყანა ძალიან უკან არის დემოგრაფიის მხრივ, ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხია წასული საქართველოდან და აი ძალიან ბევრ მათგანს ვატყობ რომ უკვე აღარ არიან ასე სურვილი აღარ აქვს მათ მომავალ თაობას ვინც იქ აყავს, ისინიც უკვე ქართულ ისიც რა არის, აი მე რატომ აქვს ეს დიდი სიყვარული და სიგიჟე ჩემი ქვეყნის. Потому что мы сахшит с школашит, да гаршему суголган, мы смотрим, როგორ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა. Როგორ უყვარდა ყველას гаршему თავის სამშობლო. Როგორ უყვარდათ ადამიანები. Да ეს იცით რა დიდი დოზით რო ქჩე, როგორ შენი ქვეყანა რა არის, რატომ არის კარგი, რა აქვს სიკეთე. ეს ის ანსამბლები რო იყო, ხალხური სიმღერების და ცეკვების, ეს რაღაცას სხვა იმას გაძლევდა, აი ჯიგარი რო იტყვია სხვა, აი სხვა რაღაცა იყო და ეს მინდა ქონდეს ამ ჩემ ხალხს და აი წასულებს ძალიან უჭირთეს ამ. კი, რამდენიმე სამ ქონდა შეხედა და იქ რაღაცა სიმღერა ციციან ქართულ რაღაცა, მაგრამ გადაწყვეტილია ძალიან იქნება კიდე უფრო მეტ იზრდება გადინება, ახალგაზრდები მიდიან. აი ეგ არის უბედურება. ოჯახებით მიდიან საქართველოს. აბასთან დაკავშირ რა მინდა ვთქვა, იცი? ჩვენ ომის ზალა აღარ აქვს. ის ზალა არის ომის ჯარის და დაცვის ზალა არის ახალგაზრდა, ხო? მთელი ახალგაზრობა წასულია საქართველოს. და ნაწილი მზადდება წასასვლელად. აბა, მე ხარ, მე რა გავაკეთე? მე და ჩემნაირებმა, როგორც სოფელში არიან ჩემი ასაკი და ჩემზე უფროსები და უკვე სოფელი აღარ არის და ისინიც რა არ იქნებენ, აღარაფერი არის სოფლებსაც აღარავინ აღარ არის, ნანგრევები ღარი. ეს სოფელი სადაც იყო სიკეთე, სიხარული, აიღეთ ხევსურეთი, რა ლექსები და რა სიყვარული მოდიოდა იქიდან, რა სიმღერა და რა პანდურები და რა გადა ხო ისინი ხევსურული ბალადა აიღეთ, იქ ხო მთელი ხევსურეთი სიდიდე და სიყვარული ნაჩვენები. ეხლა ახალგაზრდა მარციციანი ხევსურული ბალადა ნახე ეს ფილმი, ისე რა სიკეთე არის ჩადებული შიგნით, რა სიყვარული არა. მე ამასინა ჩემ ერთ ახლობელს პედაგოგს უთხარი, დაავალეთ რამეთქი ბავშვებს, აი როგორც გაკვეთილი უნდა ისწავლონ, აი ესე დაავალეთ, რომ ის ნახო ხევსურული ბალა, მოიდა და მე მოგიყვენა, მაგრამ რა ნახეს, რა მოეწონათ, ნახო სპექტაკლები, აი ნახო ძველი ვოდევილები, იცოდნენ ვინ იყო ვასო გოძიაშვილი, ნახო მე ბებიელი კვილარიონი, იცოდნენ ვინ იყო ეს, ვისგან მოდიხარ, ვისი შთამომავალი ხარ, ვისი გენი. ვიწყებენ ამ ფესვების ისტორიას და ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია. ალბათ სწორედ ამას დიდი ყურადღება უნდა, ამასიაც გადაცემაში ვიყავი შოუში, პრაიმ შოუში, რომ სექსი ვასწავლოთ თუ არა. ასე ცხოველებს არავინ არ ასწავლა სექსი და მშვენივრად მრავლდებიან. მე ხა თუ გამრავლებისთვის, თქვი კიდე, თუ გამრავლებისთვის უნდა ასწავლოთ საქართველოში, რომ ხალხი გამრავლდეს, მე გამეხარდება მეთქი ძალიან. რომ კი აი გამრავლდეს ჩემი ერი, აი ეს თუ ამისთვის არის. და თუ იმისთვის არის, რომ ძალიან დემოკრატიული და ლიბერალები გახდნენ და როგორც უნდა ისე აიშვა და რაც უნდა, ეს მაშინ მე არ მომწონს. ეს სასწავლებელი არ არის. ქალბატონო ასმა, ძალიან რთულ პერიოდში გვიწევს ახლა ჩვენ საუბარი, ძალიან დიდი არის ემოციური ფონი. ჩვენ ეს ყველაფერი, ყველაფერი გადავიტანეთ ჩვენს თავზე. აფხაზეთის ომიდან დაწყებული 2008 წლის აგვისტოს ომი, თბილისის ომი, რა თქმა უნდა, იქ ძმა და ძმას კი არ უსწრია მართლა, იქაც რუსეთის ხელი იყო აშკარა ჩარეული. აი რას ეწყოდით? რას ეწყოდი? შემდეგ იყო შკუა და ის ხვისი ხელით არ უნდა, ხვისი ხელით ნარის გრეჟა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაუწია, ანუ ყოველთვის უნდა თვითონ კონდეს ჩვენ იმდენი ტვინი, იმდენი უნარი, იმდენი ლოგიკა, იმდენი დიპლომატია, რატოა ეს სიტყვა მოგონებული იმისთვის, რომ ამას აქვს მნიშვნელობა. ეს დიპლომატია რას ნიშნავს?
აი იმას ნიშნავს. ხო, მაგრამ რუსეთთან დიპლომატია რამდენად გამოდის? აი უკრაინის მაგალითზე რომ თქვათ, ზელენსკი ბოლომდე მოლაპარაკების მაგიდასთან, სატელეფონო საუბრები, დიპლომატიას მიმართავდა, მაგრამ აი ეს არაფერი არ გამოვიდა. პუტინთან რამდენად არის შესაძლებელი? არ თუნდაც დიალოგი, არ თუნდაც დიპლომატიურ ენაზე. გველსახრელით ამოიყვანს ენად კვილას მოუბარი. დიდმა გენიოსმა თქვა ეს. ალბათ ეს ზუსტად ესია. გველსახრელით ამოიყვანს ენად კვილას მოუბარი. აუცი, აბა ეს არის კარგი რაც ახლა ხდება. ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა. ეხლა რაც ნახე მე კადრები დღეს, რაც ნახე Facebook-ზე, როდეს ეს ბავშვი სისხლიანი ცხვირპირი და სისხლიანი ფეხებით და რომ არავინ გარშემო აღარ არის, მარტო დგას 2-3 წლის ბავშვი დანგრევებში. ეს ისეთ რა საშინელება? ჩემს სახლში მithumetes. ძალიან ძიმე ტრავმაა ეს ამის დანახვა. იქით მეორე ბავშვი ტირილი, ტირი და იყურება რაღაცა გაუგებარ იმაში, აი სივრცეში იყურება სადღაც, საიდანაც ერიშველად. ეს საშინელი სანახავი. არის ბიჭები, ისეთი ანგელოზივით ბიჭები, უკრაინელები აქეთ და იქით რუსები ხათაშორის. ისინიც ახალგაზრდები არიან. ისიც ცუდად ზრდიან, ცუდ სასწავლიან, ცუდ შეუბნებიან, უნდა მოკლა ვიღაცა. რამდენად მოატყუა პუტინმა თავისი საკუთარი ჯარი, ჯარისკაცები, ოფიცრები, ჩვენც ეჭვი გავაჟღერეთ, რომ მაჩვენეთ კიდეც ის ვიდეო, თუ რას ამობენ ტყვედ ჩაბარებული რუსი ჯარისკაცები, რომ მათ უთხრეს, რომ ეს უბრალოდ სწავლება იყო და არც იცოდნენ, სად მიდიოდნენ, როცა გაიგეს, ისინი ჩაბარდნენ. აი როგორ ფიქრობთ, აი რამდენად მნიშვნელოვანია აქ დედის როლი? არც ერთ დედას არ უნდა, ვინც არ უნდა იყოს ის რუსი, იქნება ქართველი, იქნება უკრაინელი, ომში შვილი დავიდე. ამერიკელი, რომელ დედას უნდა თავისი შვილის სიკვდილი? როდესაც ომში მიდიან, ისინი რეალურად სიკვდილს უყურებენ თვალებში და არავინ არ იცის დაბრუნდებიან თუ არა, ხო? აი ძალიან კარგი გაკვეთილი იყო გუშინ პუტინისთვის, როდესაც უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა. პეტერბურგში, მოსკოვში გამოვიდა თვითონ რუსი ხალხი პუტინის წინააღმდეგ. ანუ მე ყოველთვის ვამბობ, ხოლმე უნდა გავმიჩნოთ რუსეთი და პუტინის რუსეთი. კარგი და ცუდი იქაც არის და ჩვენთანაც არის, ხო? რა თქმა უნდა. ხო, ჩვენთან არ არის ცუდი. რომელი არ არის, რა თქმა უნდა, ყველა ერთშია, მაგრამ აი თქვენი აზრით, რამდენად დიდი მნიშვნელობა ექნება დღეს ხალხის აქტიურობას, დედების აქტიურობას, თუნდაც მიმართ თავიანთი შულების აუცილებელი ეგ. არეგონოს იმ მამას, რომ აბსოლუტურად მთელი უმრავლესობა, გინდა მთელი მსოფლიო იმას შეესხეს. იცით რა, პარანოია აქვთ ხოლმე უკვე რომ კარიერას რომ აა მივლენ, სამდე რომ ავლენ და უკვე ყველაფერი რომ მათ ხელშია, ყველანაირი ძალაუფლება, უკვე პარანოია იწყება იქ და გონიათ რომ ყველაფრის უფლება, ყველაფრის უფლება არ უნდა მისცეს შენ თავ. აი აუცილებელი ღმერთი უნდა სწამდეს, უნდა ეშინოდეს ცოტა რაღაც განგების. აინშტაინმა თქვა, ღმერთი არსებობდა, მამაცხოვრებელი შენ ვინ ახალ არ დაიჯერო, რომ არსებობს. ღმერთი ახლა ზის ვიღაცა წერებია იმ კაცსა კვარნახობს, ეგრე არ არის. არსებობს განგება, ყველა დიდმა მეცნიერმა დაამტკიცა, რომ ეს მართლა ესეა, რომ რაღაც არსებობს, რაღაცა რასაც ქვია ეს, რომ რომელიც დაავაგებულია ეს ყველაფერი. აი როგორ უნდა მოხდეს, რა უნდა მოხდეს, სად უნდა მოხდეს და ხელი შეშლა აღარ არის საჭირო, ეგ არ ჩარევა, ცუდად არ შეიძლება. მე აქ ძალიან მაპატიო, სავე რაც გინა გადასცენ პუტინს და უთხრას ესე თქვა ერთ-ერთმა ქართველმა კალმაო. მართლა მგონია რომ სადღაც კარში ვიღაცა სებდა მაგას, მართლა ის მამინაცვალი თუ ვიღაცა და არის დაბოღმილი ადამიანი, რომელმაც შეიძლება მერე აი ესეთი ომი მოინდომოს. სადღაც ეგეთი რაღაცა გამიელვა, მართალი ხო არ არის ეგ მე? რაღაცა ცოტა ხანსიმართლესთან არის, სურათს რო ნახავ ბავშვებისას იმისი, ვინც იქ იყო, იფიქრები რომ ეს არის. მე იტყვი რომ აი რაღაცა დედმამას გაჩვენებენ რაღაც ბიოგრაფიას, ახლა ფიქრობ ალბათ არის, მაგრამ აი რაღაცა ბოღმიანი, რაღაცა გაბოროტებული ადამიანის საქციელია ეს ყოველთვის ხათაშორის, ყოველთვის. ჩვენთანაც როდესაც ერთმა მართველმა დაჩაგრა მეორე ადამიანი და რაღაცა საშინა ის ბოღ მიანი უბედურება, რომელიც ამას აკეთებს, არ შეიძლება. ეხა ამას წინათ Facebook-ზე ვიღაცამ რაღაცა გადაკვრის ისე ხანსაბჭოთა კავშირის ის ახალ რაღაცა ესეთის მომწერა. იცი რა, ახალგაზრდებო, თქვენ ვისაც არ გიცხოვრიათ იმ დროს, არის ის სიკეთე რა იყო? სიკეთეც იყო იმ დროში. ცუდიც იყო საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ კარგიც არ იყო, მშიერი ადამიანი არ იყო, მათხოვარი არ იყო, უსახკარო. იშვიათი შემთხვევა იყო, ძალიან იშვიათი. მე არ იყო ის, რომ სახლი რომ მქონდა, მე იმ სახლს ვერ გავყიდიდი. ვერ ჩავაპარებდი ბანკს, როგორც ან KP მომდებოდა, ან რაღაცა. იყო ის, რომ ის იყო, რა ქვია, უცხების და
чем из разлучал ты, чем сахар? Я разлучал каноны, я ходил каноны, все сахар. Эшино, да, ты читаешь, шиши, сачи, да. Ходил, ты на армистере ходил, что-то хорошо. Не, зален, берджу, ходил, я ходил, когда я мистер Мари, просто так, что я ходил, когда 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 я ходил, Тавашевули унда иго, Радзгинда изга акетхо, Тавхеди иго, Рогордзгинда изе га упроси арицоде, умцроси арицоде, кали арицоде, каци арицоде, пативисемари, бавши арицоде, школа, эса цота исети исари, ძალიან თავაშებული ადამიანის საშინელება. Რომელსაც თავხედია და შეუულია ყველაფერის უფლება მისეს თავი, ეგ არ არის თავისუფლება. Შიშველმა ირბინო ქუჩაში და როგორც მინდა ისე ვიდა. Ეგაც არ არის. Ეგ თავისუფლება თავხედობაა და თავხედობა თავის კანონი და კონდენსა გაწიო გვერდზე. Სადავითა შემიშულება არ უნდა მისცე. Ხო, აბსოლუტურად და როგორ ფიქრობთ? Როდესაც ყავს ისეთი მეზობელი, როგორც არის პუტინი, ასეთი აგრესორი აი რამდენად შესაძლებელი არის რომ საფრთხე ყოველთვის აქვს საქართველოს მაგრამ აი ახლა რამდენად არის შესაძლებელი რაღაც ექსკალაციები პროვოკაციები მოხდეს თქვენ რას ფიქრობთ პროვოკაცია ყოველთვის არის მოსალოდნელი იმიტომ რომ პროვოკატორები ყოველთვის არსება პროვოკატორი შეიძლება შენი მეგობარიც იყოს გვერდზე მეგობარი რო ხქვია თორე მეგობარი არ იქნება მეგობარი ვინც არის ის მეგობარია და ამიტომ ჩხო არისთვის არის რისთვის არის ეს დიპლომატია და ყველაფერი და მოიხმო ის შკუა მარტო შენ ჭკუაზე კი არ უნდა გააკეთო მართველიც რო იყო და ხელისუფალიც რო იყო უნდა რა რამოდენიმე ადამიანის ის მოიწვიო თოთო ვისაც ჭკუა ეკითხება ძველი ძველი თაობის ესე ხელის ყრა ძველ თაობაზე თქვენ არაფერი იცით არსა ვინ ახართ ვირას აბზადებთ აბა დავჯდე და ვინ მეტი იცით თქვენ თუ მე ან ვიღაცა ჩემი ასაკის ადამიანმა. ეგრე არის Facebook-ზე რო არ დადე ტიპუ რო წერდა მიკუ რაღაცა და ვერ გაიგებ ვინ ახარ არც ურაცდებ არც არაფერს და მალავ შენ თავს მაგას ჩვენ დროს ანონიმში კი ერქვა. ანონიმში კი იყო ყველაზე ცუდი ადამიანი, რომელიც თავის თავს მალავდა და ჩუმად წერდა იმას. გამოდი და თქვი ვინ ახარ და რასა რა გინდა. ხუშნო გაქვს ამ. თუ არა გაქვს და მაშინ დაეტიე შენ კერჩი და რაღაცა ტროლებიო თუ რაღაც ახალი სახელები რო ქვია. ანონიმში კი ხართ ეგეთი ადამიანი. აი თქვენი აზრით რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა წახან არ მიპასუხეთ ამ კითხვაზე სამოქალაქო აქტიურობას. ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხელ მსოფლიოში. სამოქალაქო აქტიურობა ორნაირად არის. ერთი გამოდის და რო გამოიჩინოს თავი, ვიღაცა გამოდის იძახის გალაქტიონ ტაბიჭე ცუდი პოეტიაო. ესე იგი, ვერაფერი ვერ მოიგონა თავის პოპულარობისთვის. ამითი უნდა გახდეს პოპულარული, რომ გალაქტიონ ტაბიჭეზე იძახის საშინელი ცუდი პოეტიაო. ხო, მე პოპულიზმზე არ მგულისხმიან ხოლმე, მაინტერესებს. ბარა, აი ვიღაცა რასაც უნდა რომ რაღაცი თავი გამოიჩინოს და რაღაცა თქვას, რომ აი პუტინი არ ვარგა, საზიზღარო შენ. ეგ არაფერს არ მოგცემს. აბსოლუტურად. დაალაგდეთ უნდა, დაფიქრდეთ და დაფიქრებული ჭკვიანი ერთხელ გაჭერი და ასჯერ გაზომეო. რამდენჯერ მე მოიფიქრე რომელი ჯობე და ის გააკეთე. ა ჩვენ ომი არარაირად საქართველოში ომი აღარ შეიძლება. რაღაც რაღა წაღებულია ნახევარ საქართველო, ხო? კიდე დავადავს, ფლიან გადავწე. არაფრით არ შეიძლება ომი. პირიქით მე მგონია რომ გავად რო ადამიანები ხო მუდმივები არ ავართ. Ის პუტინს აღარ იქნება, არ ფიზიკურადაც აღარ იქნება და ვიღაცა იქნება შეიძლება ნორმალური გამოვიდეს, ვიღაცა იმ ნორმალურმა მოგცეს იმის საშუალება, რომ ჩვენი ტერიტორია დავიბრუნოთ. თვითონ რო იძახის, რომ პირიმი ჩვენი იყო და დავიბრუნეთო, ხო? ხო კარგად იცის რუსმა, რომ აფხაზეთი ჩვენი არის. სამაჩაბლო ჩვენი. სამაჩაბლო ჩვენი და დაგვიბრუნოს იქნება. რაღაცა ისეთი მოხდეს ნორმალური და რაღაცა ნორმალური ადამიანები მოხდნენ იქაც. აგი ხო ხედავთ ხალხში რამდენი ნორმალური ადამიანია. როგორ წამოვიდნენ პეტერბურგში დღეს რო გამოვიდა 2000 და რო დაიწყეს ამათ დაშჯა და დაჭერა მეორე დღეს 100000 და 10000 გამოვიდა 20 ასევე მოსკოვში. ხო, უპრეცედენტო შემთხვევაა. თვითონ ალბათ აგერ იმან კაბალიოვა იმ თეატრის დირექტორმა გარაცხადა უარი მე პულელიზგან ხელფას არ ავიღებო. ეს ის არის გმირი. ამ დროს მე რო ვთქვა რომ პულელი ხარ პუტინის არაფერი დიდი მნიშვნელობა არ აქვს იქით რაც იყვი. აი ის რო ამბობს. ის რო ამბობს ის კალბატონი და იქ ის მომღერალი ჩვენი ქართველი ის გამოვიდა, ბევრი გამოვიდა. ახა ჯანოვაც გამოვიდა, იმანა თქვა რას, რას აკეთებთ, ეს როგორ შეიძლება? აი გახსოვთ თქვენ ერთხელ რუსებმა ბომბი ჩამოაგდეს სადღაც კახეთის არა დასახლებულ პუნქტში სადღაც და მთელი რუსეთის კულტურის წარმომადგენლები, ხელოვანი ადამიანები
გამოვიდნენ მთელი გადაცემა მოაწყეს რას ბედავ თქვენო სოფი კოჭი აურელისო ამ დიდი გენიოსებისო გიადანელი ამათ საიმაშიო ტერიტორია ამათ სამშობლოში ბომსაგდებთ აქ თქვენიათ ეს მახსოვს ეს სოფი კოჭი ახსენეთ არი იქ ადამიანები ესე რუსეთი თავის ყველაფერთან დავრაგა რას ლაპარაკობ იქ ხალხია ეგერ ვინ გამოვიდა და ვინ თქვა ზუსტად ეს კითხარი რო ცუდი და კარგი ყველა ერშია რა თქმა უნდა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზუსტად იმ კულტურის სპორტის მოღვაწეების იმ განცხადებებს გუშინ ნახეთ ჯერ აი ემოციური იყო და დღესაც გრძელდება ძალიან ბევრი განცხადება ძალიან ხმამწონს ეგ გრძელდება თქვენ თქვით რომ არც ერთ დედას არ უნდა თავისი შვილის ომში არავითარ შემთხვევაში რეალურ სიკდოს უყურებს ხო ეხლა მე ვფიქრი და მე წაკითხული აქვს ხალხი იციია რა არის რაშიდა არც ის არის აქვთ ა დედამ რო ვფხის დედაც დაიტირა კი ბატონო ეს ხო რა დაიამიტო მინდა გთხოვოთ ახლა მე ავიღებ ჩვენს თავზე და ჩვენს ტელევიზიით რუსული მიმართვა გავავრცელოთ მიმართოთ იმ რუს დედებს იმ რუსი ჯარისკაცების დედებს რომლებიც თვითონვე შეცდომაში არიან შეყვანილნი მოტყუებულნი იქნებ თავის შვილებს პოლიციასაც მინდა მიმართო. აი ყველას მიმართო. რასისტა ე პოლიცია. და იქნებ მართლაც სამთქმელო მიმართავენ ძალიან დიდი როლი ითამაშოს და სხვაგანაც მოგბაძონ. აუცილებლად ისმენენ, რადგანაც ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე თუნდაც უკრაინაში, თუნდაც რუსეთში იმ ადამიანებიდან, რომლებიც გუშინ აქციაზე იყვნენ და ისინი შეგიძლიათ სოციალურ სახლშიც ნახოთ, როგორ გვადევნებიან თვალს. დარაგი ბაიკალიგი. დარაგი мои знакомые, незнакомые, дорогие матери, дорогие и солдаты, и все, которые там принимаете участие в этой страшной войне, и дорогие полиция, которые сказали, что обязательно надо этих демонстрантов садить, убрать оттуда. Нет, ни в коем случае. Вот видите, в Италии случилось то, что перешла полиция на стороне людей. А вот сейчас недавно в Таджикистане то же самое было. Перешла полиция на стороне людей. И вы должны то же самое сделать. И ваши дети-то в армии, солдаты, они им по 19, по 20, по 21 лет. Неужели вам не жалко их? Чтобы их убивали. Война же страшная. Не то, что на этой стороне кто или одна. Вы же братья, вы же славяне все, вы же православные все. И россияне, и украинцы. Ни в коем случае война это страшная вещь. Все обязательно, у кого нормальный ум, у кого здраво мыслит, обязательно должны сказать протест. Протест всему этому ни в коем случае нельзя. Я не имею права обращаться к Путину, конечно, я не на том политическом уровне, чтобы, но страшная война. Не надо в своей биографии писать то, что вы сделали страшную войну. Это ваша биография. Ни в коем случае это не надо делать. Обязательно своих и чужих детей надо беречь. Таких показывают по телевидению, там, по разным видим, что... Молодые, совсем только что они вышли из жизни, только что начинают они жить, и в них стреляют. Валялись там мертвые солдаты. Это страшно. Не надо это делать. Я вас умоляю, матери, мои коллеги там или нет, вы же матери все. Вы же любите своих детей. Тем более у вас нет здесь по 10, по 8. Нет, я же знаю в России по одному, по два ребенка. Неужели вам их не жалко? Конечно, жалко. Конечно, об этом речи нет. И вы должны протест обязательно сказать этому всему. Обязательно. Выходите на демонстрацию и скажите, что вы не хотите войны. И вы, и украинцы, я вас очень прошу, что я страшно жалею, что такое-то случилось с вами. Мы переживаем страшно это. Я лично готова все, что я могу сделать для вас. Ну, я, конечно, в возрасте, ничего особенного нет, но то, что живой человек может сделать хорошее для кого-то, одна из них – это я. С удовольствием я с вами встречусь, или вы здесь, друзья, остались, не можете лететь туда, приходите к нам, у меня бар, я с удовольствием вас приму, и с удовольствием я угощу вас на то, что вы захотите и вам нужно. Мадлоба, ძალიან დიდი, მეც ვერცები თქვენს პათოსს და რითიც შეგვიძლია ჩვენ ვართ თქვენს გვერდით, უკრაინელებო. თქვენ გვაჩვენეთ კიდევ ერთხელ თუ რა დიდი
ძალა აქვს ერთობას და ასევე ვეც მინდა ჩემს რუსეთში მყოფ ნათესავებს, ახლობლებს, ნაცნობებს მოკმართოთ. Ну შეგეშენდებათ, გამოდით, გამოდით, თორემ ხვალ პუტინის შეჩერება შეუძლებელი იქნება. Ჩვენ ყველას მხოლოდ მშვიდობა გვინდა და ჩვენი შვილები, მათი შვილები უღრუბლო საქართველოში და უღრუბლო მსოფლიოში ცხოვრობდნენ. Კიდევ ერთხელ ჩვენი სოლიდარობა უკრაინას. Мадлоба, ქალბატონო, ასე. Мадлоба თქვენ მოწევით, დიდი მადლობა. Ჩვენ დღეს ამიდგენ მშვიდობებით და უკვე ხვალ ახალი სტუმრები ჩემო გესტებით.